იქი შედეგებს თერჯოლაში ამ წუთებში ცებრძვიან უხმანალექმა და მოდიდებულმა მდინარე ჩხარამ ავტომაგისტრალზე მოძრაობა სერიოზული პრობლემები შეუქმნა. Anturias kuchaze zlieri kari shedegat chamovardnil markinis relsma avtandil kapanadzes kutnili mankana dauziana. Uamindobam da stikiam David Abashidzis sakhelobis stadioni daaziana karma da ukhmanalekma moidani datvora da damkhmare nagebobebs sakhuravi gadakhada mimdinareobs daralis agritsva. Cartul imartmati de belie eclesia dres asiata simozamis xenebis dres agnișnaus, am dres tandak aușirebit ca cartul ospatriarcma paraclesiga daihada. Ორდღიანი უხინალექი შედეგად დაზიანებული ზესტაფონი ქუთაისის საავტომობილო გზა ამ დრომდე პარალიზებულია. Დღის განმავლობაში პრობლემები შეიქმნა გზის აღდგენით სამუშაოებზე. Ადიდებულმა მდინარე ჩხარამ დაზიანებულ მონაკვეთზე წყლის მოვარდნა გამოიწვია. Ამ დროისათვის აღმოსავლეთ საქართველოდან დასავლეთ საქართველოში მოხვედრა ზესტაფონი ბაღდადი ქუთაისის საავტომობილო გზით არის შესაძლებელი. Აღნიშნული მიმართულებით მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის მოძრაობა აკრძალულია. Am ajutat, ძირითადად de data დავიწყეთ დღეს დილიდან ინტენსიურად. Ჩვენ ახლა ვდგევართ ასაქცევ გზაზე. Ეს ასაქცევი გზა საჭირო იყო იმისათვის, რომ ძირითადად გზის ხიდები აღმოჩენებია. Ამიტომ მდინარე ჩხარაზე გუშინ დიდი წვიმების შედეგად მოხდა წყალდიდობა. Ნაგებობამ, წყალგამტარმა ნაგებობამ ვერ გაუძლო ამ წყალმოდინებას. Daishala da, ეხლა აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. Ამ ეტაპზე ვამზადებთ წყალგამტარ მილებს, მეტალის მილებს, ვადოგებთ ერთმანეთთან და ჩვენი ამოცანაა ხვალე დილიდან დავიწყოთ მისი დამონტაჟება. Დაახლოებით შუა დღისთვის გვექნება უკვე ყრილი მომზადებული და საღამოსთვის ალბათ ასფალტსაც დავაგებ და გზას განვლაც გავხდით. Როგორც ვიცით, აღნიშნულ მონაკვეთზე მოძრაობის შეფერხების მიზეზი უხინალექის შედეგად ავტომაგისტრალის 206 კილომეტრზე გზის 20 მეტრიანი მონაკვეთის მოწყვეტა გახდა. Შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. Ადგილზე ვითარების გასარკვევად იმერეთის გუბერნატორის პირველი მოადგილე იმყოფებოდა. მდინარე ჩხარამ წყობიდან გამოიყვანა შემოვლითი გზის ცენტრალური მაგისტრალი და ფაქტიურად დღევანდელი მოძრაობა ჩაიშალა ცენტრალური მიმართულებით და გადაერთო დღეს ბაღდათი ქუთაის მიმართულებით. Ასე რომ ოდის მოვხვდით დღეს მოქალაქეებს, რომ დაიკეტა ცენტრალური ავტომაგისტრალი და ეს დაახლოებით 10 საათზე მოხდა. Და ჩვენ ვფიქრობთ, რომ რამოდენიმე დღეში ეს მოძრაობა აღდგება ცენტრალურ ავტომაგისტრალში. Თერჯოლაში დაზიანებული გზა სავარაუდოდ დღეს საღამოს გაიხსნება. Stikiam Chanturias kuchaze mdgomi Avtandil Kapanadzis kutnili mankana daaziana zlieri kari shedegat moglejilia aghnishnul territoriaze gantavsebul shenobis sakhuravze damontazhebuli 5 metriani relsi, romelits ikve mdgom avtomobils daeca. Aghnishnul shemtkhovas mtskhverpli ar mokholia, tumtsa avtomankanis sakhuravi da khanchebi mtlianat damtreulia. Dazaralebulma Avtandil Kapanadzem gamgeobis shesabamis samsakhurebs miakitkha, tumtsa zaralis anazghaurebastan dakavshirebit pasukhi ver miigo. Მოიყვანე მანქანა როსტომ მაჩიტიზიანი ხელოსან. Უნდა გაეკეთებია მოტორში, აქ პრობლემა რაღაც. Მოვედი დილას და ნახე მანქანა რა დღეში არის ჩამოვარდნილი ეს რელსი. ვიყავი გამგებელთან, ვიყავი მოადგილესთან. ყველასთან მივედი და ამ ქვეყანას პატრონი არ ყოლია. Ავარც იჩელები ვარ. Ვის მოვთხო? მანქანა გასაყიდელი მყავდა ჩამოყოლ და მიჩელი რა დღეშია. Რა ვიცი ახლა ეშველება. Tu la mesiul de ba? Da, pasufi ca. Araperi. Araperi. Cam am examinat, muat gile, muat gile, muat gile,
Araperi, ce n-ar gua să așa le bărga dictit, mi-a chit că timas, două ore că timas, din sa visi s-ar ieși în obara lui Cita, ce e robit, araperi pasuhi, ar nu-i e normal. Când dau ca și dit cam geobișe, seba mi se structuristit mi s-o la utreba stunța, nici nu s-a chit să comentarii ca că te bara vini surva. Uamindobam da stichiam zestaponis da uitaba și zis sahelobi stadioni da azia, na karma stadioni sa ustaram denime, dam hmareșenoba sahuravi gadahada, uhman alekma stadionis mim debare teritoria ziar sebuliarhi, romelit sapeh burto clubis presam sahuris can martebit, slebis can maloba și arcat mendila modita da stadion zeșevarda, movart nilmat scalmam tlienetat, bora moidani da stadionis infrastructura, sergo putkaradis can martebit sa drenajo sistemis troul, iamokme debișemdek, mohta șevarnilit sclisamotumba. Შედეგად სტადიონის მწვანე საფარის გადარჩენა მოხერხდა. სტადიონის ტერიტორიის პერიმეტრზე გადის არხი, რომელიც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ფაქტიურად აწმენდით სამუშაოები ამ არხში, ამ არხის გაწმენდასთან დაკავშირებით არ ჩატარებულა, წლებია უკვე და შესაბამისად ის ნაკადი წყლის, რომელიც გუშინდელი უხვინალექისას წამოვიდა, ვეღარ მოერია, დაიტბორა აქ ტერიტორია, საბედნიეროდ გადაგვირჩა თავად მინდორი. თვითონ მინდორამდე წყალი ვერ ავიდა, თავად გაზონმა სადრენაჟო სისტემამ, ასე ვთქვათ, მოახერხა მორევა ამ სიტუაციის და არ შეირცხვინა თავი, ასე ვთქვათ, გაატარა ეს დიდი ნაკადი წყლისა, თუმცა დაგვიზიანდა სატრენაჟერო დარბაზი, რომელიც ფაქტიურად აღარ არსებობს, ძალიან თავიდან გასაკეთებელია, იმის გარდა რომ წყალი შევიდა, ქარიც საკმაოდ ძლიერი იყო მოგეხსენება და დაანგრია საკმაოდ ბევრი რამე, ჭერი ჩამოინგრა სატრენაჟერო დარბაზის, აუზის სახურავი იქნა გადახტილი. Stichiam Savalalom Gomareoba și Chagdo, stadionis Isatavso Romășit, directorii Stkmit Zuirat Girebuli Satesle Masala in Neheboda, Misigan Schadebit Arnișnuli Masalis, Taziane Bitkamoțoul Mazararit Sodenobam, Tahlobit, Eksia Tasilari și Adgina, Gela Katamazem Peroșenad Nobi Karnis, Samașolo Brigada Stahmare Bistuis, Madloba Gada Uhada. Ușindelman, Zaldidobam, Cargoul Zarali Miniakena Sapehutoklux, Erzot. Წყალი შევიდა საწყობში, სადაც ინახებოდა სათესლე მასალა, რომელთაც უნდა დაგვეთესა ბაზაზე არსებული ორი მინდორი და დაზიანებული არის მთლიანად. Აგრეთვე დაზიანდა ტექნიკა, სასუქები, გარკვეული აპარატურა, რასაც ვინახავდით საწყობში. დღის მეორე ნახევარში Peros, Hrenfoneluba, Tagohmarat, cu samotum vașii, chiar tot batoni vasogolesiani, Cristuzat Madluba sunt moaxene. Nu, ehla, saligiteți eu samușeau, eu sunt armoiu, nu, tava subtaota, moați strigot. Შექმნილიმ მდგომარეობა ადგილზე მოინახულა მუნიციპალიტეტის საკრებულომაც, რომელიც სტადიონის ადმინისტრაციას პრობლემის გამომწვევი სანიაღრი არხის გაწმენდას დაპირდა. Საქართველოს მართლმადიდებლურმა ეკლესიამ 100,000 ქართველი მოწამის, ანუ ხსენება 10 ბერთას დღე აღნიშნა. 100,000 ქართველი მოწამე ხვარაზმელი სარდის ჯალალედინის ბრძანებით სარწმუნოებისათვის მე-13 საუკუნეში აღესრულა. ხვარაზმელმა სარდალმა სიონის ტაძრის გუმბათი მოარღვევინა და ბრძანაზე თავისი ბილწი საჯდომელის დადგმა. მისივე ბრძანებით სიონის ტაძრიდან გადებულ ხიდზე დაასვენეს და თბილისელებს უბრძანეს დათრგუნვა პატიოსანთა ხატთა და დატევება სჯულისა. Ეს ვერაგული განზრახვა ჯალალედინმა სისულეში ვერ მოიყვანა. სამაგიეროდ 100,000 ქართველის მოჭრილი თავი და 100,000 ნაწამების სხეული გაატანეს ურჯულოება მდინარე მტკვარს. Არაერთი წელია ქართველთა მწყემს მთავარი მეტეხის ხიზე ტრადიციულად აღავლენს პარაკლის მოწამეობრივად აღსრულებული გმირების სულის მოსახსენიებლად. Ამ დღიდან 100,000 დიდმოწამის სახელი შეემატა ქართველი წმინდანების ნუსხას, რომლის მოხსენიება ყველა ჭეშმარიტი მართლმადიდებლისათვის დიდი პატივია.